მშვიდობისად მადლობთ ვიყურებთ. დღეს მატრიცაში კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით თემას, რომელიც წინა გადაცემებში არაერთხელ განვიხილეთ. ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმას. სტრატეგიული გეგმა, რომელიც მთავრობა მარტის დასაწყისში დაამტკიცა, დეცენტრალიზაციისა და თვითმმართველობის განვითარებას ხუთი ძირითადი მიმართულებით ითვალისწინებს. პირველი მათგანი თითოეულ დასახლებაში საზოგადოებრივი თვითმმართველობის ფორმირებას გულისხმობს. მატრიცაში სამოქალაქო კულტურის საერთაშორისო ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე კოტე კანდელაკი. Samoștobise, cu totul din malul amostului spis. Samoștobise. Titlul da să hleba și s-a zugat de obiectiv martelul. Va este tieri formulire, ba, strategiul gegmași, pentru că tot detaliu și gaușul traiul îl spui, ba, mași. Pipel și din dau nici nu rămâi, am sit cu tot martelul, am arătat cu apniu, se s-a ricneva. S-a gerul helis plebis tone, e se cneva, tot mă calac te monații lubis, instrumente care tot elips mirevis proces. Dres ce în această situație vă apropiați? Dar nu știu, să nu helpas armii de ben. Mă dis helpas de tot am obiune de bitui să obrut. Dar helpas de marto helpas de iar alis. Acum am și într-o vași soplis să se tot cazul gădă urtui de marto luba. Ari cneva să ajungă rochelul spre bidoni cu lui spusim. Asta nu mi se nivel mi e ben normativul act de promel savol de bulu. Ii cneva tu poate că im mokala soplis ma scoră vlebi să se erti meure. Ata are cneva canonit dat gen ligată să cadă bidoni cu savol de bulu. Ii cneva mokala crebi să tușim gada ii hadunda asa șemc. Punct și ezleba, cu atât să ajungem să amintim urmărul pe care am avut aliposta, ungheșe vede să se poată putea tu când ești tânăr cei. Dar gira u cred că în sunt accente, ține musafle ani soplebi, an soplebi să desnu practic o smartle ești de ori o jachiari dar cei nili. Bine nici bat mă dați tivi statusi, mochte va mati caerti ani bat cu at schuahlom de varis robustesi zona lura dar is home. Chiar dați liga. Dacă este soplebi să aris patru, este soplebi cu at sezonul iar idar cu at zafut și adis musafle o bat cu at magam tian regiune și cu at irene mesadori bat dați cei. În cazul meu, da, este exact o crebă, dar tot ori sami adamen scorups, este tip instituțional, reforme și ezile, armie, etc. În cazul meu, este zona lui Ceam, ali pe sala italiană, da, și o revoluție. Tirita de accent, iar dacă te vrei mai ții, este soplep de sadat. S-a zis problema soplepșoris. Ararii, radgan arar se boxe, status și uridiul, și se va mise, dar arar se boxe, s-a zis status și ararii, gamujina, este s-a zis problema. Radgan, da, e primul etap, e la pizgan hoțile, e s-a zis problema, arii, radgan, când ori ta sexuală, s-a nevoie promagan hoțile, de voda, ar se voda, ta se meti, tu martul e teuli, s-o ghi, hotamu, ghi de veli sopeli, tu martul e teuli, da, masupe, mi se s-a zis, asta e cu atât, i-o dat genili. Magram, i-o teme bi, s-a dat ramul de nimeni sopeli, i-o dat să spun. Aia care ți-o dat problema, e macioris, e s-a zis, bi, ali, capiot, gamiciul, magram, ali, se istorul lui Mexere, bă, romet,
ვთქვათ, ორმა მომიჯნავე სოფლის მაცხოვრებლებმა იციან, ვთქვათ, სად გადიოდა მათ შორის საზღვარი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის შემდგომი ეტაპი, უკვე როდესაც დაიწყება, ანუ ეს რეფორმა შევა ძალაში გავა რამოდენიმე, ანუ რამოდენიმე წლის განმავლობაში, უნდა მოხდეს ამ საზღვრების დადგენა, ვთქვათ, ის რაქონება არის ამ სოფლის ტერიტორიაზე, აღწერა და ასე შემდეგ. დღეს როგორც ცნობილია სოფლის დახმარების პროგრამები რო ხორციელდება, თქვა სხვადასხვა სამუშაო, იქ ესე დაინტერესდა და არიყო აღწერილი, თქვა, ხო, ეს მიწის ფართობები, რომელია სახელმწიფო საკუთრებაში, რომელია კერძოში და ასე შემდეგ. კარგი, ანუ ეს ყველაფერი დადგენილია, როგორ მიმუშავებს სისტემა, საყოველთაო კრება და ახლობით ეს არის როგორც ეს არის უმაღლესი ორგანო, ასე თქვა, გადაწყვეტილების მიღები სოფლის. ეს საყოველთაო კრება, ეს არის ანუ არჩევითი ორგანოა და მთელი სოფელი მონაწილეობს. ანუ როგორც წარმოვიდგინოთ, ეს არის ერთი იურიდიული პირი, რომლის ასე ვთქვათ წევრობაზე დაფუძნებული და რომლის წევრი იქნება ყველა აუნჩეველი, რომელიც რეგისტრირებულია კონკრეტულ დასახლებაში. სოფელი დავარქვა. კი ბატონო, სოფელი დავარქვა. შემოვიღოთ ეს ტერმინი. ხა, აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს საზოგადოებრივი თვითმფარველობა მარტო სოფლისთვის არ არის განსაზღვრული, ეს იქნება ოღონდ ცოტა უფრო მოგვიანებით ქალაქის ტიპის დასახლებებში უბნების მიხედვით იქნება შესაძლებელი, რომ ქალაქის უბნება საკუთარი საზოგადოებრივი თვითმფარველობის ინსტიტუტი ჩამოაყალიბა. ანუ ის გამგებელი, რომელიც ახლა თქო დანიშნულია, ყოლება არ დანიშნული და არამედ არჩევითი და ასე შემდეგ. კარგი, ჯერ სოფელზე გადავიდეთ. სისტემა ისე, ანუ მთელი სოფელი ირჩევს წარმომადგენელს. ეს არის წევრები, რომელსაც ყველა თითოეულ წევრს აქვს ხმის უფლება და მას შეიძლება თავის ხმის უფლება გამოიყენოს ამ საერთო კრებაზე. ხა რა უყოთ, სად შევკრიბოთ ხო ამდენი ხალხი? ჯერ არჩევნები როგორ ჩავატარეთ? ესეც საკითხი. ვინ აფინანსებს ამ სხვა არჩევნები, როგორც წესი ძალიან ძვირადღირებული. ხო, ხა ეს არ არის ის არჩევნები, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ერთ დღეს. და თქვა, ყველგან შეიძლება თარიღი რაღაც ადმინისტრაცია ჩართული და რაღაც მილიონები ჭდება. ეს უნდა იყოს თითოეულ სოფელში პერიოდ, ანუ თავის ვადებში, რაღაც თქვა ორი სამთვიანი ვადა იქნება, როდესაც თქვა ეს არჩევნები. და ვინ ატარებს ამაში მონაწილეობას? თქვა ცენტრალური საარჩევნო კომისია და თქვა სოფლის ძალები. ცენტრალური საარჩევნო კომისია შეიძლება დახმარება ეთქო, თქვა იქ საუკუ საარჩევნო ადმინისტრაციას, თქვა რაღაც გარკვეული ორგანიზაციული და მატერიალური საკითხების მოყოლებაში. ას თვითონ მოქალაქეებმა, თვითონ სოფლის მოსახლეობამ უნდა იაქტიოს, გამოიყოს საინიციატივო ჯგუფი, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის როლიც გამოიკვეთება და ხო. ანუ ეს არ იქნება ძალიან დიდი მატერიალურ და ფინანსურ დანახარჯებთან დაკავშირებული. ეს აი თქვა, მაგრამ თუ გაქშეფასებული ის თუნდაც უხეშად, თქო ყველაზე დიდ ქართულ სოფელში თქო რამდენი მაცხოვრებელია, რამდენი ამურჩეველი შეიძლება იყოს თქო ერთ კონკრეტულ სოფელში? აი ხა არის საუბარი ზუსტად არის რამდენიმე სოფელი, სადაც ზოგიერთ ქალაქზე უფრო მეტი მაცხოვრებელი არის, შეიძლება 6000 7000 არ ემატება. ეს რაც ამურჩეულთა სიებშია დაფიქსირებული, ნუ რეალურად სახეზე უფრო ნაკლები გვაქვს, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. ამ სიებს ვიყენებთ, თქო, თუ თქო ახალი სიების ფორმირება. ნუ პირველ ეტაპზე იყო საუბარი იმაზე, რომ მიგვეცა უფლება მონაწილეობა მიიღოთ სოფლის ცხოვრებაში იმ ადამიანებსაც, რომლებსაც გააჩნიათ და რეგისტრირებული აქვთ ქონება. თქვათ, ხო, ყველა ჩვენ დაგასკვნობში უმრავლესობას საქართველოში აქვს, თქვათ, სახლი, რაღაცა მიწის ნაკვეთები სოფლებში, მაგრამ ეს ძალიან ტექნიკურად დღეს რთულია ამის დადგენა და ამ სიების შეჯერობით, რადგანაც ეს დაგეგმილია, რომ ამ ზაფხულს ჩატარდეს პირველი ეტაპი ამ რეფორმის და ეს პირველი არჩევნები, ანუ 2014 წლის არჩევნები და ეს სოფლის საზოგადოებრივი თვითმფარველობები იქნება. ეს მალე აპირებს, ხო? ხო, იმიტომ რომ ვთქვათ, დღეს ეს რიგში დგას ძალიან ისეთი ქვენა მე საუბარი იყო მედიაში უკვე, რომ დაგეგმილია რეფორმა თვითმფარველობის მთლიან სტრუქტურის ცვლილება. აი ამიტომ ამ კონსულტაციაში მონაწილეობის მისაღებად ეს საზოგადოებრივი თვითმფარველობები აქტიურად უნდა ჩაერთოთ და მოსახლეობა და რომ გავიდეთ. კარგი, ჩავატარეთ არჩევნები, ნუ რაღაცა ჩავატარეთ, ესე აი თქვა 200 მაცხოვრებლებამდე სოფელში იკრიბება მთლიანად სოფლის კრება ერთ ჭერქვეში. და ან მოედანზე და უკვე ისინი ირჩევენ თქვა ამ კრების ხელმძღვანელს, რომლის ვადაც არის ერთი წელი. ან ყოველ კანონით განსაზღვრულია, რომ როგორც წესი ყოველ სამთვეში ერთხელ ესეთი კრებები იქნება მოწვეული. თქვა თუ ჩათვლის სოფელი, რომ მის მიერ არჩეულია, თქვა თავის მომარე ვერ უძღვება სათანადოდ თავის საქმიანობას, მათ შეიძლება ის გადაირჩიოს. მაგრამ ნუ
როგორც მინიმუმ წელიწადში ერთხელ ეს ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს. რა თქმა უნდა, ყველა სოფლის მაცხოვრებელი შეიძლება საკუთარი კანდიდატურის დაყენება და ასევე რაღაცა გარკვეული პერიოდი მიეცემა. ანუ საერთო კრება, აბსოლუტურად საერთო კრება იწყება. ეხლა რაც შეეხება 200-ზე მეტ მაცხოვრებელს და დიდ სოფლებს, ან განსაზღვრულია რომ ეს საერთო კრება, თქვათ ეს ესე არა 5000 კაცი ერთ ადგილში შეიძლება და ძალიან რთულია. უკვე უბნების მიხედვით ხდება წარმომადგენლობის არჩევა, თქვათ ყველა სოფელს, თქვათ ესე დიდ სოფელს განსაკუთრებით მრავალი უბანი გააჩნია და აქაც ინდივიდუალური მიდგომა იქნება, რა თქმა უნდა. თქვათ ესე 200 მაცხოვრებლიანი უბნები, უბნება დაიყოფა, ზოგი უკვე დაყოფილიც არის ისტორიულად და იქა იქნება წარმომადგენლობის არჩევა. საკუთარ წარმომადგენლებს აირჩევენ, რომლებიც შემდგომ უკვე შეიკრიბებიან და სოფლებში როგორც წესი უბნები ყალიბდება, ესე იყო ყოველ შემთხვევაში, სადღაც სხვანაირად არის, სხვაგან სადღაც ესეა გვარების მიხედვით, როგორც არის გვარების მიხედვით, არის რაღაც გეოგრაფიული სოფლის ყველა გვარის წარმომადგენელს მივიღებს. ხო, ანუ ის ამის მთავარი ამსავალია, ყველა მაცხოვრებელი არ უმარიყო სადღაც მარტო გარკვეული ელიტა ჩამოყალიბდა სოფლის, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში თქვა ისე დასათავი დანიშნული იყო თუ არჩევდი, ახლა ამას მნიშვნელობა რომ ეს გააქტიურდეს თვითონ თითოეული მაცხოვრებელი და იგრძნონ მონტანა მონაწილე თავი ამ პროცესში და მათ ის ბერკეტებიც ექნებათ რომ თქვა თუ არ მოეწონათ, აი ესე კი არა 4 წელი ელოდონ თქვა ჩვეულებრივი მუნიციპალური არჩევნების შემთხვევაში ან პარლამენტის არჩევნების შემთხვევაში, არამედ მათ შეიძლება აი მინიმუმ 3 თვეში ერთხელ გზადაგზად სვალონ თქვა სვალონ და ეხა აქ დგება საკითხი თუ რა გარდა ამისა რა ფუნქცია ექნება. აა პირველ რიგში მაინტერესებს როდესაც აი დიდ სოფლებზე გვაქვს საუბარი, ანუ ჩვენ ვიღებთ როგორც უკვე წარმომადგენლობით კრებას და არა საერთო სახალხო კრებას ამ შემთხვევაში. ანუ რაღაც ლოკალური პარლამენტი გვაქვს პრინციპში. ხო, უკვე სოფლის წარმომადგენლები, რომლებიც ამ დავალებებს გარკვეულად რაღაც საკითხის შემოვიდა, ხო? მათ ან ისინი მანდატით იქნებიან აღჭურვილი უკვე აი ამ საკუთარი უბნის უბნის წარმომადგენლები. აი აქ ვიდივართ, ამ ადამიანებს აქვთ რაიმე ტიპის ანაზღაურება? ხო, რაც შეეხება ახლა ანაზღაურებას, რადგანაც სოფელი არის იურიდიული პირი, მას შეიძლება რა თქმა უნდა თანხების მოზიდვა. მას ექნება ხარჯთაღრიცხვა, გამიზნულია რაღაც გარკვეული საკითხების თქვა ადმინისტრირებისთვის, ასე შემდეგ, რომ მუნიციპალური ბიუჯეტიდან გამოიღოს თითოეული სოფლის გარკვეული თანხა. და თვითონ მერე სოფელმა გადაწყვიტოს ეს თანხა. ანუ ეს არის დაახლოებით სოფლის დახმარების პროგრამა, როგორ დაახლოებით ამ სტილში. მაგრამ ეს იქნება თქვა დღეს თუ არის დანიშნული წონებული. გამგებლის მიერ თითოეულ სოფელში და ამაზე არის ხო ერთი ამბავი, სოფელს არ უნდა ხო რაღაც, ანუ ეს ინსტიტუტი დანიშნით გაუქმდეს და იმ საჭიროებებით თუ დაჭირდა მუნიციპალიტეტს რომ ხავდეს თავის წარმომადგენელი, აი ეს ფუნქციები და აკისტოს თუ არა თქვათ აი ამ კრების თავმჯდომარეს აქვს თუ არა თქვათ კრების თავმჯდომარეს და წარმომადგენლებს აქვს თუ არა მათ რაიმე ტიპის ოფისი, თქვათ ეს თუ არის გათვალისწინებული თუ ეს ნუ არა ოფი ახლა არის ოფლები სადაც არის უკვე ახლა იყო ამაზე საუბარი რომ აი თელი უმრავლესობა ოფლებში არ არის ეს ოფი რაღაც ინფრასტრუქტურა აღარ არსებობს ამას ხარჯები დაჭირდება და ასე შემდეგ რა თქმა უნდა კარგია თუ ექნებათ ოფისები მაგრამ არა და მომავალში ის კანონიც არ აქვს დაწერილი. შეუძლია თითოეულ მათგანს, თითოეულ სოფელს უკვე გააჩნია მარიფა და ასე შემდეგ. მოიძიოს თანხები, არ არის მარტო აუცილებელი რომ საბიჭო თანხები იყოს, ხო? დღეს ვიცით რომ თქვა მრავალი ადამიანი წასვლის საზოგადოებას აქვს შესაძლებლობა და უნდა და სურვილიც აქვს რომ თავის თქვა სოფელს დაეხმაროს ამ შემთხვევაში. მან არ იცის ეს ფული ოფიციალურად როგორ განკარგოს, ხო? ან ბიუჯეტში უნდა ჩარიცხოს მუნიციპალურში. და ასე შემდეგ. თქვა შეიძლება უკვე თქვა აი ამ კუთხით დონორები მოიზიდონ თქვა და ასე შემდეგ გრანტები გარდა იმ თანხისა, რომელსაც თქვა ოფიციალურად მუნიციპალიტეტი მათ გამოუყოფს საკუთარი ბიუჯეტით. და ამ შემთხვევაში თვითონ კრება ამ და სოფელმა უნდა გადაწყვიტოს. თუმცა სახელმწიფოს გარკვეულ რაღაც თანხებს აძლევს ამ კრებას, ანუ რაღაცა მინიმალური თანხა იმისათვის, რომ ეს რაღაცა ადმინისტრირება მოახდინო, თქვა და ეს თავენთი მოსაზრებები მიიტანონ მუნიციპალიტეტებამდე, ეს თანხები მინიმალური თანხები იქნება გამოყოფილი. არის ის ხელფასია იმ თანამდებობა. ან ხელფა ეს გადაწყვიტოს თვითონ სოფელმა. რა თქვა შეიძლება ისეთი ადამიანი აიჩიო კრებას, რომ იმას ფულს აჭირდებოდეს ის 200 თუ 300 ლარი და თქვა ის გამოყოფილი თანხას უცხო საქმეს მოხმარდეს, ხო? ამიტომ ჩვენ ესე არ ჩავდეთ, რომ ეს კეთრათ, რომ ეს ხელფასი იქნება თუ რა იქნება. თვითონ ინდივიდუალურად სოფელმა გადაწყვიტოს ამ თანხას რას უძლებს, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში და არა ისე, რომ ხა ჩვენ გავინაცვლოთ, მოდი 5-5 ლარი. კარგი, ეხლა ჩვენ გავიარეთ პრაქტიკულად არჩევნების სტრუქტურა, გავარკვიეთ მეტნაკლებად როგორ იმუშავებს ეს, მაგრამ ეხლა მიღებული
საბჭო კრება რაც ერქმევა ამას მნიშვნელოვანია რა უფლებამოსილებები ეხება ამას და ვალდებული ეს არის ყველაზე მთავარი ხო თორე არჩევნები ნუ მეტნაკლებად სხვადასხვანაირი გზით შეიძლება მოწესრიგდეს რა რა უფლებამოსილებები აქვს რა სამხორციელებს ის ნუ პირველ რიგში რო თქვა ეს არის უფლება და შესაძლებლობა თითოეული სოფლის მაცხოვრის თითოეული ჩვენთაგანისათვის რომ აი ეს მონაწილეობა მიიღო და საზოგადოებრივ თვითმართველობებს ჩამოვაყალიბებ. ეხლა რა რას ვისთვის ვაყალიბებ? ნუ პირველია რომ ეს პირველი რა თავარია რომ გავზარდოთ მათი თანამონაწილეობა ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. რომ თქვათ მუნიციპალიტეტი იქნება თუ სხვა სახელმწიფო ორგანო რომელიც გარკვეულ პროექტებს ახორციელებს, უპირველეს ყოვლისა დაეკითხოს აი ამ ინსტიტუტს ამკრებას თუ რა როგორ ჯობია გაკეთდეს. მეორე მონიტორინგის ფუნქცია. მათი აი სოფლის დახმარების პროგრამები გახსენეთ ხო? მრავალი უკმაყოფილება იყო ამასთან დაკავშირებით წლების განმავლობაში. მცირე ჩამონათვალე სადაც წარმატებულად განხორციელდა. კი, ჩვენ ვიცით ვინახავს როგორ აშენეს თქვა საქანელებიანი პარკი სადაც ბავშვის სადაც დასხორცო. ხო, ესეთი ფაქტები რომ არ მოხდეს, რა თქმა უნდა შეიძლება ამ შემთხვევაში თქო, ესეც არაა პანაცია, რომ თქვა დავირჩევ და არ მოხდეს. თუ თვითონ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი აქტიური არ იქნება ამ შემთხვევაში და ამ უფლებას არ გამოვიყენებთ. მაგრამ უკვე ვალდებულება იქნება კანონით ანუ ამ შემთხვევაში უკვე გაწერილი რომ მუნიციპალიტეტი უნდა დაეკითხოს, გაიაროს, თქვა ეს ბიუჯეტის პროექტი იქნება თუ სხვადასხვა განსახორციელებელი პროექტები სოფელში. თქვა შემდგომი ეტაპი რაც უცოტა მომავალია, მას ექნება უკვე საკუთარი ქონება და არის საუბარი, თქვა ის საერთოს სარგებლობის საკუთრება, როგორც თქვა საძოვრების ათიბი, მიწის გარკვეული ნაკვეთები, რომელიც აღარ იქნება სახელმწიფოს საკუთრებაში და არც კერძოში და არც მუნიციპალურში, რომ გადაეცეს სამართავად სოფელზე თვითონ გადაწყვიტონ იქ აი აქ შემოდის ზუსტად ეს საზრუნების თემა სოფლის. აი ზუსტად უკვე ამიტომ ეს პირველი ეტაპი ხო, ამიტომ ეს პირველი ეტაპის პირველი რიგი საკითხი არის, ანუ ეს როდესაც ჩამოყალიბდება უკვე და დაისმევა ამის საკითხი თქო და აი უკვე მომავალ კარგი ჩამოყალიბდა, თქვა გაირკვა, არის მართლა საერთო საზრუნები, არის საერთო სათიმები, ამ ყველაფერს განკარგავს კრება. ხო, ამას უკვე განკარგავს კრება, ანუ სოფელი დავარო. სოფელი, კი ბატონო. არის კრება, თქვა და იქ და სოფელი მაგრამ კრების ხელით, ხო, კრების ხელით, ამიტომ. ნუ შესაძლებელია, თქო და ყველა არ მიიღებს მონაწილეობას, როგორც არჩევნებში არ ვიღებთ ყველა მონაწილეობას. და რა შეუძლია უქმნას აი ესეთი ტიპის საერთო განკარგვის სარგებლობის წესები დაადგინოს, რა თქმა უნდა, ისე კიდევ ამ უფრო კანონიდან რაუნდი არ მარტო ამ კანონიდან ზოგადად შეუძლია გაყიდოს. არა, გაყიდოს უფლება, რა თქმა უნდა, არ ექნება. ხო, ანუ სარგებლობის უფლება, სარგებლობის უფლება. შეიძლება იყოს საუბარი მომავალში, თუ თქვა შეუძლია ეს გვერდის სოფელს თქვა დაუდოს გარკვეული ხელშეკრულება და კონტრაქტი და რაღაცა ურთიერთ ხელსაყრელ პირობებზე რაღაცას ბარტერი მოახდინონ, ოღონდ ეს გაყიდვა და ასე თქვა გასხვისება მას რა თქმა უნდა არ შეიძლება. თუ ის არ არის მის მიერ შექმნილი ქონება, შესაძლებელი ამ ხნის განმავლობაში კანონიერად მან შექმნას საკუთარი ქონება თქვა. დღეს არის საუბარი ხო ამ სოფლის დახმარებით და რიტუალების სახელოს უმეძახიან ასე თქვა სადაც დღეს ეს შენობები უმრავლეს შემთხვევაში არც მუნიციპალურ ბალანსზე არ არის ბალანსზე არ ნუ სოფლის ბალანსზე სოფლის ბალანსზე პირდაპირი გაგები ხო პირდაპირი გაგები თუ აი ესეთი რაღაც სახის ქონება რომ სადაც თქვა ისინი თვითონ შექმნიან და ასე შემდეგ რაღაც გარკვეული ინფრასტრუქტურა იქნება მათი უკვე საკუთრება ყველა მისი ფორმით ხო ანუ გასხვისების უფლებით და ასე შემდეგ გარდა ამისა, ანუ ამის მთავარი ამოსავალია რომ აი ეს ყოველდღიური ასე დავარქვი მე არც ამდენად ამ ყოველდღიური ცხოვრების მენეჯმენტი განახორციელა. ის რომ ვთქვათ რომელიმე ვთქვათ ქუჩაზე ან სადღაც არის ვთქვათ ორმოა რაღაც. დე. როგორ აკეთებენ ამას ისეთ ვთქვათ ამაზე არ მიმართო ყოველწუთში ვთქვათ ძალიან მაგდან დაშურებულ გევანდელ დღეს ადგილობრივი ხელისუფლების რომელსაც დღეები ჭირდება მოგვარებას და შეიძლება უფრო მეტი თუ სამას თანხები ჭირდება ხო ამიტომ ზუსტად ასე შევიდნენ ესეც უნდა კონდეთ ხო ამიტომ საწყის ეტაპზე შეიძლება რამოდენიმე სოფელმა ძალიან უფრო ადვილად შეძლოს ვიღაცამ ვერ შეძლოს მაგრამ ეს მათ ექნებათ ამის შესაძლებლობა და საშუალება რომ აი ეს თანხები უბრალოდ ეს საქმე რომისთვის მოიძიონ თქვა მეავლინო და არა მარტო ხელისუფლების თქვა არც მუნიციპალურ აქცენტალურ ხელისუფლებას შეყურე არის ამ შემთხვევაში. თუ ფიქრობთ რომ თქვა პირველ ეტაპზე თუ არა როდესმე მაინც ესეთი ტიპის თქვა სოფლებს ამ შემთხვევაში და ამ სიტყვას მიყენებთ ხო ესე ტერიტორიულ დანაყოფებს თქვა მიეცეთ მათ ტერიტორიაზე ამოღებული გადასახადების რაღაც ნაწილი.
არის ესეთი ლაბორატორიის წინა. არა, ესეთი ანუ მე ვინიშნობ ხა არა იმას თქვა. Ну ეს ფაქტიურად შეიძლება იქ იყოს ფერმა, ხო, სოფელია, თუ ხა ქალაქის შემთხვევაში შეიძლება რაღაც საწარმო იყოს კონკრეტული რაიონში. ლიბათ გულისხმობს მაინც ამ შემთხვევაში, რადგანაც გარკვეული თანხა ადმინისტრაციის ბიუჯეტში იქნება გამიზნული, რომ რაღაც ილიბათ ეს მათ განამორებული გადასახადის ნაწილი უკან უბრუნდება, მაგრამ ესე პირდაპირ, ანუ მე აღნიშნე, ეს ჩვენ ავქმნით საჯარო ხელისუფლების ორგანოს თითოეული დასახლების დონეზე, წარმოუდგენელიც იქნება წინა მენეჯმენტის კუთხითაც. ამიტომ მათ ესეთი საკუთარი გადასახადები, როგორც თქვი, არ იქნება. იქნება ნებაყოფლობითი შენატანი, შესაძლებელი იქნება, რომ ვთქვათ, იგივე თითოეულმა ცხოვრება გარკვეული თანხა. ვთქვათ, ეხა ეს არაფორმალურად ხდებოდა აქამდე, ხო? იყო, აი მაგალითად მე მახსოვს 90-იან წლებში, როდესაც ელექტროენერგია ფაქტურად არ იყო სოფლებში, ვთქვათ, გარკვეული უბანი დებდა თანხას, ყიდულობდა ეგრეთ წოდებულ საუბნო გენერატორებს ეძახდნენ, ორიგებასაც აწესებდა, რომელ დღეს რომელიც უნდა ჩაესხა, ვთქვათ, საწვავი და ასე შემდეგ და იმ სერიალებს ჩდებოდნენ მე ერთად უყურები. ხო, ეს იყო რაღაც არ თვითორგანიზების ფორმა, რომელიც ნუ გარკვეულ თუ ძალიან არ გაგიჭირდა, არ მიმართავდა. ჩვენ ანუ ამ შემთხვევაში გვინდა რომ სტიმული მივცეთ, რომ ეს თვითორგანიზების ფორმა ყოველდღურად ხორცეულობდეს. ძალიან ცოტა დრო, ძალიან საინტერესოა კიდევ ბევრი კითხვა მაქვს. თქვენ ახსენეთ რომ უკვე ამ ზაფხულს ფიქრობთ რომ ეს მოხდეს. ნერჩი ხა თავარია რომ კანონპროექტი ალბათ ამ დღეებში ოფიციალურად იქნება ინიცირებული ხა ამ კანონპროექტი. ეს არის წელს კონსტიტუციაში სრულდება. არა, არა, არანაირ კონსტიტუციაში სრულდება. რადგან არა გვაქვს თქვა ესეთი ტერიტორიული დანაყოფი როგორც სოფელი და მაინც კონსტიტუცია არ რეგულირებს. არა, ეს რადგანაც აქ არანაირ ადმინისტრაციულ მოწყობაზე თემაზე არის საქმე, ეს არის უბრალოდ აი მერთობის საზოგადოებრივი თვითმმართველობის ჩამოყალიბება, ამიტომ არანაირ აქაც კონსტიტუციასთან არ აქვს შეხება და არანაირ ანუ ვთქვათ შეუსაბამობებთან. გაზაფხულის ნუ აბსესიაზე სავარაუდოდ უნდა იყოს ეს კანონი უკვე მიღებული და შემდგომ ზაფხული გვინდა გამოვიყენოთ, რომ ეს ვთქვათ თვითმართველობები, ანუ საზოგადოებრივი თვითმართველობებით ეს გულისხმობს, რომ არსებული ვთქვათ გამგეობები და რწმუნებულის ინსტიტუტები უბრალოდ გაუქმდება, თუ ჯერჯერობით ისეც რჩება. არა, გამგეობები თავისთავად ეს არ ეხება, ზოგადად ეს 2014 წლისთვის დაგეგმილი რეფორმა არის და ვთქვათ იგი ამ კანონზეც მიდის ძალიან ინტენსიური მუშაობა, შესაძლებელია მომავალში ეს ვთქვათ არ ძავს პოლიტიკური გადაწყვეტილების საკითხი ინკორპორირება, ანუ ჩართული იყოს იმ დიდ ორგანულ კანონში როგორც ერთ-ერთი თავი, მაგრამ ამ ეტაპისთვის რადგანაც ეს საჩქაროა, თქვან უკვე სოფლის დახმარების პროგრამები იწყება და ამ წელს გვინდა რომ ანუ ეს მონიტორინგის პროცესშიც ჩაერთოს მოსახლეობა და შეაფასოს ვთქვათ როგორ განახორციელა დღევანდელმა მუნიციპალიტეტებმა ეს პროგრამა, ასევე იმ კონსულტაციებში ჩაერთონ ამ დაგეგმილი რეფორმის საკითხებზე. ამიტომ აი ამ ზაფხულში გვინდა ეს დროგა, ზაფხულის პერიოდი გვინდა გამოვიყენოთ, რომ ეს კანონი ამოქმედდეს და დაიწყოს ფუნქციონირება. ძალიან დიდი მადლობა, კოტე კანდელაკი, სამოქალაქო კულტურის საერთაშორისო ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე იყო მატრიცის ნომარი. გადაცემის შემდეგ დაწყში კიდევ ერთხელ ნარკოპოლიტიკაზე, ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამაში გაწერილი დეკრიმინალიზაციის დაპირების მიუხედავად შინაგან საქმეთა სამინისტრო ნარკოტიკების მოხმარებას და დაკავშირებით ზომების გამკაცრებას გეგმავს. მატრიცაში ორგანიზაცია ალტერნატივა ჯორჯიას დირექტორი დავით ოთიაშვილი რეკლამის შემდეგ. ოხლოვის მომავალში 400-მდე სამედიცინო პრეპარატზე გაყიდვის საგანგებო რეჟიმი გავრცელდება. ანუ მარტივი სიტყვით თუ მარტივი ენით თუ ვიტყვით, მათ საკუთრად აუცილებელი გახდება ექიმის მიერ გამოწერილი რეცეპტი. ამ გზით შინაგან საქმეთა სამინისტრო ეგრეთ წოდებული პუსტარული ნარკოტიკების რეალიზაციის შემცირებას გეგმავს. ამასთან ერთად შინაგან საქმეთა მინისტრის დღევანდელი განცხადებით სამინისტრო მხარს არ უჭერს და ნარკოტიკების მომხმარებელთა მიმართ კანონის უფრო მეტ ლიბერალიზაციას, რადგან ამგვარმა ხერხმა შესაძლოა ნარკოტიკების მომხმარების გარკვეული ზრდა გამოიწვიოს. რამდენად შეესაბამება ასეთი მოსაზრება სინამდვილეს? ალტერნატივა ჯორჯიას დირექტორი დავით ოთიაშვილი მეტრესაში. აღმოჩნდა ისე, დათო დიდი მადლობა მოსწრებს. თავიდან მიშევთანხმდეთ, რომ ნარკოტიკები ბოროტება, ცუდია და ჩვენ მათ პროპაგანდას არ ვეწევით. ის გადაცემაში ჩვენ ვინ უბრალოდ განხილავთ ამ შემთხვევაში
ის პოლიტიკა, რომელსაც სახელმწიფო ატარებს, ან გეგმავს, რომ გაატაროს ნარკოტიკების მოხმარებასთან დაკავშირებით და რამდენად მივიღებთ, ვთქვათ, აი ამ პოლიტიკის შედეგად, შედეგს, რომელიც ჩვენ გვინდა, ანუ ვთქვათ, შემცირდეს ნარკო მოხმარება. საუბარი იყო დღეს შინაგან საქმეთა მინისტრ რამდენიმე კითხვა დაუსვეს ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით და მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ეს 400-მდე პრეპარატი, რომელიც დღეს გამოიყენება კუსტარული ნარკოტიკის დასამზადებლად, მის რეცეპტზე გადაყვანა რამდენად მოსპობს კუსტარული ნარკოტიკების დამზადების რაოდენობას, ასე ვთქვათ. Ისტრამე ფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ამ 400 პრეპარატის ამ სიიდან, ამ 400 პრეპარატის სიიდან არის პრეპარატები, რომელიც დიდი ხანია უნდა ყოფილიყო რეცეპტით გასაცემ პრეპარატთა ნუსხაში და ეს პრობლემა მრავალ წლის განმავლობაში იდგა საქართველოში სამედიცინო და სააფთიაქო ქსელში. ამ პრობლემის მოგვარება, მოწესრიგება საჭირო იყო, თუმცა როდესაც საქმე მიდის და ჩვენ გვაქვს იმედები, რომ ამ მიდგომით შევძლებთ მომავალში პრევენციას იმისა, რომ მოხმარებლები არ იპოვიან სხვა ახალ გზებს და არ აღმოაჩინენ ახალ პრეპარატებს, რომელთა გადამუშავებით მიიღებენ რაღაც პროდუქტს, რომელიც შეცვლის მათ გუნება განწყობას, ხასიათს, გაუმჯობესებს, ამის იმედი ნაკლებად უნდა ჰქონდეს. ეს ჩვენ მივიღეთ ხო ეს დინამიკა, თქვა, ძლიერი ნარკოტიკები, ესეთი ცნობილი თუ ტრადიციული ნარკოტიკები, თქვა, მეტნაკლებად, ასე თქვა, აკვესულია იგივე მათი ხელმისაწვდომობა მკვეთრად შემცირდა შაბაზარზე, აღარ იშოვება, თუმცა თქვა, გამოიწვია ის, რაც იგივე სცენარმა გამოიწვია ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. და ამობი რომ მივიღეთ უფრო მძიმე შედეგი, იმიტომ ეს კუსტარული ნარკოტიკები, თუ ეხა ნარკოტიკებში ორი შედარება შეიძლება კიდე უფრო უარესი შედეგის მომტანი არის ადამიანის ჯანმრთელობისთვის, ვიდრე ტრადიციული, რასაც არ განიშნავდეს ესე თქო. გეთახმები, ჩვენ შედეგად მივიღეთ ის, რომ მოხმარებლები გადაერთვნენ უფრო ტოქსიურ და ჯანმრთელობისთვის და ფსიქიკისთვის მავნე რაღაც ნიტერებების მოხმარებაზე და მათი ქცევა გახდა უფრო მეტი რისკის შემცველი. და გამეორდები, ეს არის მხოლოდ საქართველოსთვის დამახასიათებელი, იგივე მოხდა ყველა სხვა ქვეყანაში, სადაც ტრადიციული ნარკოტიკის ხელმისაწვდომობა უცბად კვეთრად შემცირდა. იგივე იყო ავსტრალიაში, ევროპის რამდენიმე ქვეყანაში და მე ვარაუდობ, რომ დღეს ვთქვათ, პოპულარული პრეკურსორი პრეპარატების ხელმისაწვდომობის შემცირება გამოიწვევს იმას, რომ მოძებნიან რაღაცას ახალს. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვთქვათ, ეს მედიკამენტები არ უნდა იყოს იმ კონტროლის ვთქვათ, მექანიზმების ქვეშ. ეს მედიკამენტები, ვთქვათ, თქვენ ახსენეთ, რომ 400-დან რამდენიმე ათეული, ვთქვათ, პირობითად, ისედაც უნდა ყოფილიყო, ვთქვათ, ექვემდებარებოდეს სხვა რეცეპტის გაცემას, ხო? ეს პრეპარატები შეგვიძლია პირდაპირ, ვთქვათ, რაღაც გავიყოთ ნარკოტიკების სიაში? არა. არა. არა, არა, ძალიან ბევრი პრეპარატი არის ფსიქოაქტიური, ანუ პრეპარატი, რომელიც მოქმედებს ვთქვათ, ადამიანის ფსიქიკაზე, გუნება განწყობაზე და ეს უკვე ყოველ ცალკე აღებული ქვეყნის პრეროგატივა, რა კონტროლის, რა რეჟიმს დააწესებს ამათული პრეპარატების მიმართ. თქვენ იცით, რომ ბევრ დასავლურ ქვეყანაში ანტიბიოტიკსაც ვერ იყიდი ექიმის რეცეპტის გარეშე და ძალიან სხვა ბევრ მედიკამენტს, რომელიც საქართველოში მაგალითად, ანუ ჩვენ ამ თვალსაზრისით რეალურად პრობლემა გვაქვს, ანუ ჩვენ ბაზარზე იყიდება მედიკამენტები, რომლებიც არ უნდა იყიდებოდეს თავისუფლად. ნამდვილად. თუმცა არ მივიღოთ ახლა ამ შემთხვევაში შედეგი ისეთი, როგორც აღარ მოხსოვს, რა ქვია, ქართულად მაგრამ ეწოდებული მარგანცოვკა რომ გაქრა აფთიაქებიდან, რადგან მას გამოიყენებენ რომელიღაც კუსტარული ნარკოტიკის დასამზადებლად და უბრალოდ ელემენტარულად ვერ იყიდე, ხო? ახლა ჩემ ბავშვობაში მახსოვს, რომ ძალიან ჩვეულებრივი ესეთი ფხვილი იყო, რომელიც ყველა აფთიაქში იყო, ყველა ოჯახში, და ამიტომ ვიყენებდი ძალიან ჩვეულებრივად, ხო? რაღაც ანტისეპტიკური ხმედება აქვს რომ დამდგა.
Target ახმებით ნებისმიერი კონტროლის ზომების დაწესებისას გათვალისწინებული უნდა იყოს ის, რომ ხელმისაწვდომობა ამ პრეპარატებზე, რომლებიც არის საჭირო ძალიან ბევრი პაციენტისთვის და მათ, ასე ვთქვათ, დანიშნული აქვთ, ეს ხელმისაწვდომობა არ შემცირდეს და არ შექმნათ დამატებითი ბარიერები იმისთვის, რომ ავატყობს, რომელსაც ესეთვის მედიკამენტი ჭირდება, დროულად მიეწოდოს. იყო ხო შემთხვევები, ყოველ შემთხვევაში ეს ლეგენდა ამბობს, რომ ვთქვათ, იგივე მორფის შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში ხდებოდა ავადმყოფებისთვის, სიმსივნიანი ავადმყოფებისთვის გამოყოფილი მედიკამენტებით ვაჭრობა. ზუსტად იმიტომ, რომ ვთქვათ, მორფი იღე თავისუფალ გაყიდვაში არასოდეს არ იყო რამდენად ხმ ხდები. ეს იყო და არის, უბრალოდ მასშტაბი არის სხვადასხვა. ანუ ამ შემთხვევაში რატო არის ნებისმიერ სხვა ქვეყანაში? რა თქმა უნდა, ამიტომ გეკითხეთ, ვთქვათ, რეცეპტით გაცემა ამ მედიკამენტების რამდენად შეზღუდოს, ვიღაცას ნამდვილად ჭირდება ეს, მაგრამ თუკი ამ მედიკამენტებზე თქო თასი უეცრად აიწევს, ის ბოლომდე არა, მაგრამ გარკვეულ წილად მან შეზღუდავს. თუმცა პრობლემას არ მოხსნის. ამერიკის შეერთებულ შტატებში მარიხუანას შემდეგ ყველაზე ხშირად მოხმარებადი ნარკოტიკები არის სამედიცინო პრეპარატები, ტკივილ გამაყუჩებლები, კერძოდ კოდეინის შემცველი პრეპარატები. ჰეროინზე, კოკაინზე, აფეტამინზე უფრო მეტი ადამიანი ავად მოიხმარს, ანუ მოიხმარს არა სამედიცინო მიზნით. არის ოქსიკოტინი, ოქსიკოდონი და ასე შემდეგ. Ну, он тоже сидит. Проблема армохснила. Рецептис და კონტროლის დაწესებით, რეცეპტის შემოღებით, პრობლემა შეიძლება გარკვეულწილად შემცირდა. თუმცა ბოლომდე გადაჭრა ვერ მოხერხდა. იყო საუბარი, ვთქვათ, რომ სახელმწიფო გაატარებდა ნარკოპოლიტიკას, რომელიც გულისხმობდა დეკრიმინალიზაციას ამ დანაშაულის. თუმცა დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება, ის თქვა, იმედები გადაუწურა იმ ადამიანებს, ვინზეალოდა ამ თვალსაზრისით ცვლილებებს, მან განაცხადა, რომ თქვა, დეკრიმინალიზაცია საშიშია ზუსტად იმ თვალსაზრისით, რომ შესაძლოა ამას მოყვეს ნარკომოხმარების, ну, ბუმი არ გამოყენებია სიტყვა, მაგრამ თქვა, რაღაც აწევა. ხო, მან თქვა, რომ დეკრიმინალიზაცია ახალი ნარკოტიკების მოხმარებას. ეს არის ყველაზე უფრო ხშირად განჟღერებული არგუმენტი იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც ეწინააღმდეგებიან სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის, არ ეთანხმებიან სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის გაუქმებას ნარკოტიკების მოხმარებისათვის. ეს არის, მე დავარქმევდი, ვარაუდი, რომელსაც არანაირი, ვთქვათ, რეალური საფუძველი ან გამოცდილება რომელიმე ქვეყნისა საფუძვლად არ უდევს. პირიქით ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი დასავლური ქვეყნებისა, მთელი ევროპა, კანადა, ავსტრალია, ლათინური ამერიკა, სადაც მოხდა ნარკოტიკების მოხმარების დეკრიმინალიზაცია. პარალელურად მოხდა სამედიცინო და სოციალური სერვისების ხელმისაწვდომობის მკვეთრი ზრდა და არანაირი მატება მოხმარებისა ამას არ გამოუწვევია. ამიტომ მე ღრმათაა დაწუნებული საქართველოს პირობებში, თუ ეს პროცესი კარგად დაიგეგმა და წარიმართა ზუსტად აი ესე, როდესაც ჩვენ ადამიანებს, რომელსაც აღარ დავიჭერთ და ციხეში აღარ გაუშვებთ, მოხმარებისთვის მათ შევთავაზებთ ალტერნატივებს, მისაღებ ალტერნატივებს, ჩვენ არ მივიღებთ ნარკოტიკების მოხმარების მასშტაბის დასანარნერი წახალისება არ მოხდება. პირველ ეტაპზე მაინც არ არის ხოლმე ზრდა, ვთქვათ, აი აღარ დეკრიმინალიზაცია მოხდა, პირველ ეტაპზე შიშობენ, რომ მაინც ექნება რაღაც. საქართველოს პირობებში მე ამასაც გამოურიცხავ, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა უყურებდეთ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის გაუქმებას მოხმარებისთვის, როგორც სრულ დეპენალიზაციას ნარკოტიკების მოხმარებისას. რჩება საკმაოდ მკაცრი ადმინისტრაციული ზომები, რომელიც დღესაც ძირითად მასას, ხო, მოხმარებლებისა, იმ ადამიანებს, რომელიც თქვათ ისჯება ნარკოტიკების მოხმარების, ზუსტად ადმინისტრაციული ზომით, სანქციებით ხდება მათი დასჯა და მათგან რაღაც გარკვეული ნაწილი, თქო, გამეორების შემთხვევაში თუ ისე დაიჭირეს, მათ მიმართ ხდება უკვე, თქო, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის წარმოება. ეს ზომები რჩება. ეს ზომები რჩება და პლუს რჩება საკმაოდ კაცრი სადამსჯელო ზომები ნარკოტიკების ფლობის შემთხვევაში. ხო, ამიტომ აქ არ არის ლაპარაკი სრულ
რაღაც დეპენალიზაციაზე და იმაზე რომ მოხმარებაზე ან მოხმარების ფლობაზე ძალოვან სტრუქტურების მხრიდან არანაირი რეაგირება აღარ მოხდა. თუმცა რამდენად სწორია თუნდაც ეს მძიმე ჯარიმები, თქვა ბემახსოვის კანონპროექტი, რომელსაც კობა დავითაშვილის ინიციირებული იყო თავოსტები, იქ იყო საუბარი ზუსტად თქვა ადმინისტრაციული სახით დაჯარიმებებაზე და წინა კანონისგან განსხვავებით თქვა ფულადი ჯარიმები გაზრდილი იყო 3500 ლარამდე მიდიოდა. ხო, ბატონო, მოხდა წლის განმავლობაში. პრინციპში გამოდის რომ მიდგომა თვითონ ნარკომანიის მიმართ, ხო? ვთქვათ, მაინც გამოდის, რომ ისინი დამნაშავეები არიან და არა ავადმყოფები ამ შემთხვევაში, ხო? სწორია ეს. ისტრა. დღესათვის ჩამოყალიბებული არის რამდენიმე სამუშაო ჯგუფი, რომელიც პარალელურად მუშაობს ერთის ხრივ კანონმდებლობის ამ საკანონმდებლო ინიციატივის დახვეწაზე, მეორე მხრივ ეროვნული ნარკოსტრატეგიის და სამოქმედო გეგმის ჩამოყალიბებაზე. ძალიან დადებითი პროცესებია, ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ, ანუ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, და თქვენ რაც გააჟღერეთ, ეს იყო კობა დავითაშვილის მიერ ინიცირებული პაკეტის, ასე ვთქვათ, ტექსტი, რომელიც ჯერ კიდევ წინა პარლამენტიდან გადმოვიდა. კი, და გაიზარდა უბრალოდ ეს ადმინისტრაციული ჯარიმის ოდენობა. უმეტესობა ადამიანებისა, რომელთანაც მე მიწევს მუშაობა ამ სამუშაო ჯგუფებში, არ ეთანხმება ასეთ გაზრდილ ჯარიმებს, ვინაიდან აცნობიერებენ, რომ ერთის ხრივ სადამსჯელო და ვთქვათ პრევენციული ეფექტი უნდა ქონდეს თვითონ დასჯის ფაქტს და არა ჯარიმის ოდენობას, და მეორე მხრივ მშვენივრად იციან ვის დააწყება, ასე ვთქვათ, ძიმე ტვირთად ეს უზარმაზარი ჯარიმის გადახდა. ეს იქნება ოჯახი, ხო? ვიცით, ხო, ნამდვილად ვიცით. გარდა ამისა მიდის აქტიურად დისკუსია იმის შესახებ, რომ სხვადასხვანაირი მიდგომა ჩამოყალიბდეს მათ მიმართ, ვინც არის დამოკიდებული და არის ავადმყოფი, და მათ მიმართ, ვინც არის, ვთქვათ, ეპიზოდური მომხმარებელი. და ნუ აქ გამოიტყმება ვარაუდები, რომ ეპიზოდურ მომხმარებელს, ანუ ექსპერიმენტატორს, შეძლებს უნარი შეცვალოს და გააკონტროლოს თავის ქცევა მაშინ, როდესაც ეს დაავადებული შემთხვევაში შეუძლებელია, და მიდგომა ამიტომ უნდა იყოს სხვადასხვანაირი ამ ხალხში ერთავაზო კურნალობა, და საუბარი არის, რომ თქვა, საწყის ეტაპზე სახელმწიფოს ხარჯზე, და სხვანაირი მიდგომა გამოვიყენოთ იმ ადამიანთან, ვინც არის რეგულარული მომხმარებელი. ამიტომ საბოლოო მიდგომებისგან განსხვავებულობა, თქვათ, გამოიწვის იმას, რომ თუ კი ექსპერიმენტატორების მიმართ ზომები ბევრად კაცრი იქნება, ექსპერიმენტატორები იყვნენ ჩვენ ავადმყოფებიდან და გვიშველით. ხო, აქ არ იქნება. მე არ ვიცი საბოლოოდ როგორი ვარიანტი გავა, მაგრამ თუ თქვათ ესეთი მიდგომა იქნა გამოყენებული, ნამდვილად არ მიენდობა, ვთქვათ, ეს უწება, რომელსაც მოუწევს ამ საქმეების გარჩევა, მხოლოდ ვთქვათ, ადამიანის მიერ გაცხადებულ სტატუსს და მოხდება ექიმის მიერ დიაგნოზის დასმა. სადამე გავაგზავნოთ ამ თემაზე საუბარი, თუმცა მანამდე ზუსტად ორი წუთით რეკლამაზე შევწყვეტ, შეიძლება ზუსტად ორი წუთში დავრდეთ კიდევ ერთში დავაბადოთ. საუბრობ ნარკოპოლიტიკაზე, ალტერნატივა ჯორჯიას დირექტორი დავით ოთიაშვილია მოწესრიგე ნომერი, და ჩვენ საუბრობდით, თქვა, იმაზე, რომ ეს პრობლემა პრინციპში კომპლექსურია და ბევრი კუთხე აქვს, თქვა, მიდგომის. შინაგან საქმეთა სამინისტრო არ არის ერთადერთი საბედნიეროდ, ერთადერთი სახელმწიფო უწყება, რომელსაც კავშირი აქვს, თქვა, ნარკოპოლიტიკასთან. ალბათ ამაში უნდა იყოს ჩართული წესი, ჩანდაცვის სამინისტრო როგორც მინიმუმ, ალბათ ახალგაზრდობის სამინისტრო, შესაბამისად პოლიციისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო თავისთავად ცხადია. თუ არსებობს, თქვა, თქვენ ამბობთ, რომ არის ჯგუფი, რომელიც მუშაობს რაღაც საკითხებზე, თუ არსებობს, თქვა, აი ამ სამინისტროებთან მუშაობა და თუ იცით მათი პოზიცია როგორია? შინაგან საქმეთა მინისტრის პოზიცია უარყოფითი არის უკვე გავი. ჩემს არ იყო მოულოდნელი დღეს მინისტრის მიერ ამ პოზიციის დაფიქსირება, ვინაიდან ერთ-ერთ ბოლო შეხვედრაზე უწყებათა შორის
საკოორდინაციო საბჭოში, რომის შემადგენლობაში ყველა რელევანტური სამინისტროს წარმომადგენლები შედიან, იყო ეს პოზიცია მათ მხრიდან დაფიქსირებული. ჩემთვის და სასახალოდ შინაგან საქმეთა სამინისტრო აღმოჩნდა ერთადერთი, რომელმაც თქვა, არ დაუჭირა მხარი სისხლის ამოცანის პასუხისგებლობის გაუქმებას. ყველა სხვა იქ წარმოდგენილმა სამინისტრომ და ბევრი იყო მინისტრის ან მინისტრის მოადგილის სახით წარმოდგენილი, მათ შორის იუსტიციის სამინისტრო, გენერალური პროკურორის ოფისი, ჯანდაცვის სამინისტრო, სასჯელახსულების სამინისტრო, განათლების, სპორტის და ახალგაზრდობის, ყველა ამ უწყებამ დააფიქსირა მხარდაჭერა სისხლის სამართლის პასუხისგებლობის. თუმცა ეხლა აი აქ დგება ზუსტად ეს საკითხი, რაზეც თქვენ საუბრობთ, თუ კი არ იქნება სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა, სამაგიეროდ სახელმწიფომ უნდა განავითაროს რაღაცა ტიპის სერვისები, ხო, ადამიანებისთვის, ნარკოდამოკიდებული ადამიანებისთვის. რამდენად მზად არიან ეს უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს აღარ ეხება, თავისთავად აქ პირველ რიგში ზუსტად ის დანარჩენი სამინისტროები არიან ალბათ ჩართულები. რამდენად მზად ვართ თქვათ ამისთვის და რამდენად არის ამის სახსრები და რაზე არის საუბარი დაახლოებით? მე ვერ გეტყვით სახსრებთან დაკავშირებით, რათან ხებზე შეიძლება იყოს საუბარი. როგორც აღნიშნე, დღეს უკვე ფინალიზაციის ეტაპზე არის ნარკოსტრატეგიის და სამოქმედო გეგმის შემუშავება. ყველა ეს უწყება ჩართული არის ამ პროცესში და ყალიბდება ძალიან კონკრეტული დროში გაწერილი ინდიკატორები და მიზნები, სამიზნეები. საუბარი არის 2013-2015 წლის სტრატეგიაზე და სამოქმედო გეგმაზე. და როგორც კი საბოლოო შეთანხმება მოხდება, საუბრობთ ამ კვირის ბოლოს ამ ინდიკატორებზე, მოხდება დაბიუჯეტება ამ გეგმის და შემდეგ ძალიან ბევრ რამეს მოეფინება, ასე ვთქვათ, ნათელი გახდება ბევრი რამ ჩვენთვის. გავიმეორებ ყველა ის ადამიანი. საუბარი არის, ვთქვათ, უკაცრავად გაწყვეტილი. საუბარი არის, ვთქვათ, იმავე ტიპის პროგრამებზე, რომლებიც უკვე არსებობს, თუ არის, ვთქვათ, რაღაცა ახალი მიდგომები, ვთქვათ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიახლე, რაც შემოთავაზებული არის საჯელახსულების სამინისტროს მიერ, არის ინიციატივა, რომ სისტემაში გაკეთდეს მინიმუმ ერთი დაწესებულება, სადაც მოხდება წამალ დამოკიდებულების პრობლემის მქონე პატიმრების მკურნალობა და რეაბილიტაცია. არაჩვეულებრივი ინიციატივა არის და გამოთქვამენ მზადყოფნას, რომ უმოკლეს ვადებში გააკეთონეს. იგულისხმება, როგორც არსებული სერვისების გაფართოება, ასევე, რა თქმა უნდა, ახალი სერვისების შემოღება. თეორიულად ვაკეთებთ დღეს სხვადასხვა პროგრამას, ძირითადად მაინც მხოლოდ თბილისში მოქმედებს, ხო, ანუ რასაც რეგიონებში ესეთი მასშტაბების პროგრამები უბრალოდ არ ხორციელდება. ეს მეტწილად ეს თუ არის ჩადებული თქო სტრატეგიულ გეგმაში, რომ თქო იყოს რამდენიც ფრთები, ხა ნარკოდამოკიდებულება არ არის მხოლოდ დედაქალაქის დაავადება. რა თქმა უნდა, დიახ, გეოგრაფიული დივერსიფიკაცია სერვისების არის გათვალისწინებული, ანუ გაშლა როგორც გეოგრაფიულ თვალსაზრისით, ასევე ვთქვათ, მრავალსახეობის უზრუნველყოფა ამ სერვისებისა. და ფიქრობ, რომ სამინისტროები სულ ალბათ თვის ბოლომდე ჩამოყალიბდებიან იმაზე რეალურად სახელმწიფო ბიუჯეტს რისი მასკოთ საშუალება ექნება და ჩვენ უფრო დავუსტებით გვეცოდინება ის, თუ ასე ვთქვათ, რა ტიპის მატებაზე და წინსვლაზე იქნება საუბარი. თუ კი ვთქვათ, მიღებული იქნება ასეთი ტიპის კანონპროექტი, ესმის თქვენი იურისტი ახაც ეს არ გეხება, მაგრამ შესაბამისად ვთქვათ, ყველა იმ ადამიანს, ვინც ვთქვათ ნარკოტიკებთან დაკავშირებით იხდიდა თუ იხდის სასჯელს, ამ შემთხვევაში მათაც გაუხდებათ ალბათ სასჯელი, ხო, წესით და რიგით ესეც უნდა იყოს. ამ შემთხვევაში კანონს აქვს უკუცები, თუ იხდიან სასჯელს ნარკოტიკების მოხმარების გამო. მე ვფიქრობ, რომ ესეთი ადამიანები ამნისტიის დროს ისედაც ვთქვათ მათ ხო, მაგრამ ამით თუ არ ამიდარჩი. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ალტერნატივა ჯორჯიას დირექტორი დავით თეაშვილი იყო მადრესის სტუმარი. გადაცემა დასრულებულია ზუსტად 8-ზე თეაშვილიძის ბიზნესის დრო პირდაპირ ეთერში. მე ხვალამდე გემშვიდობით.